ჯანდაცვის სტანდარტების გაუმჯობესების მიზნით სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებისთვის კონფერენცია გაიმართა. შეხვედრის მიზანი რეგიონულ დონეზე პარტნიორული სისტემების შემუშავებაა. ღონისძიებაში კერძო სექტორის პროფესიული კავშირებისა და გერმანელი პარტნიორების წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. პროექტი გერმანიის ხელისუფლებასთან თანამშრომლობით ხორციელდება. Ეს ხორციელდება გერმანიის ხელისუფლების მიერ დაფინანსებული პროექტის შედეგების პრეზენტაცია კეთდება. Იმას დაკავშირებით თუ როგორი შეიძლება იყოს შრომის უსაფრთხოებისა და განემოს დაცვის პოლიტიკა საქართველოში და შესაბამისად გერმანიის ხელისუფლების მხრიდან არის მაქსიმალური ხარდაჭერა ქართულ ბაზარზე ევრო სტანდარტების დანერგვისა და გამოჯობესების ნაწილში. შესაბამისად წარმოადგენთ საზოგადოებისათვის ყველა იმ შედეგებს და მიღწევებს, რომელიც მოკლევადიანი პროექტის ფარგლებში მიიღეთ და შესაბამისად გვექნება საშუალება განსაზღვროთ სამომავლო თანამშრომლობის გზები. დღევანდელი შეხვედრის მიზანი ბოლო თვეებში განხორციელებული პროექტების შეჯამების წარდგენა ადგილობრივი ხელისუფლებისა და ბიზნესის წარმომადგენლებისთვის. კონფერენცია ჯანდაცვის სტანდარტების გაუმჯობესების მიზნით გერმანიის ხელისუფლებასთან თანამშრომლობით გაიმართა. პროექტი 2021 წელს დაიწყო და რამდენიმე ეტაპად განხორციელდა.